მართლობა, სიამაყე და დღესასწაულია. პოეზია სიტყვისა და სულის სილამაზის დღესასწაულია. ყვავილების მეჯლისი ზაფხულის უნთქვა. სილამაზის ფილება კი აღმაფრენაა. მაშასე, ახლა თქვენ წინაშე წარსდგება ნოჯიხევის ნომერ 1 საჯარო სკოლა, ხელმძღვანელები თამარ ბერაია, იგა ხასია. მივესალმოთ მათ. ახლა კი ისევ ხურვალე აპლოდისმენტებით შევეკებოთ საჯიჯაოს ნომერ 1 საჯარო სკოლას. ხელმძღვანელები: ჟანა როგავა და ნონა კიკნაველიძე. აპლოდისმენტები მათ. Thank you.
სიხარულია. Შევეგებოთ ქარიადი საჯარო სკოლას. ხელმძღვანელი მაკა აბრამია.
ბავშვებს. ახლა კი შევეგებოთ ქალაქ ხობის ნომერ მეორე საჯარო სკოლას. ხელმძღვანელი ასმათი ჯიშკარიანი. ბავშვები და ყვავილები, ერთმანეთ ძალიან გვანან. ამა დააკვირდით, ორივეს ძალიან უხდება. სითბო, სიყვარული. ყველა ბავშვი ამ ქვეყნად ერთნაირი უფლებით იბადება. ყველას ერთნაირად სჭირდება გართილება, ზრუნვა, სიყვარული. ბავშვები და ყვავილები ძალიან კეთილები და ლამაზები არიან. პატარა ეშმაკუნა გოგონებს სურთ მოგილოცონ ყვავილების დღესასწაული.
შევეგებოთ ხამისგურის საჯარო სკოლას. ხელმძღვანელი ინგა ლეფსაია. აპლოდისმენტებით გამოხდებით ბავშვები.
ჯარების მეტებით გავაცილოთ ბავშვები. ახლა კი თქვენ წინაშე წარსდგება სკოლა არეა. ხელმძღვანელები ზიად ბასალია და მარია ოდიშარია. ჩიტონები საჭიწინდნენ ის სამ
გურენაზე ყაყაჩომაც გაუღიმა მორცხვაც თავი დახარა ზე სიცილით დაიღვარა გაზაფხული გვახარა Thank you.
მოქმედები ძალიან გქოლ. თქვენ სიცოცხლე ხართ ძრელმო ყვავილმო, მარაც სიმშვიდის ხიფთან ფენებო. თქვენ მიწის ხმა ხართ, ხო, მიწის ხმა ხართ, მზის, მშვიდობის და ბედნიერების. მშვენიერების ამ დღეს ასწავლოს, ბრავა ათას წელს კვლავაც გვაწვიეთ. თავდახრილები, თავდახრილები, თავი ასწიეთ, თავი ასწიეთ. ცას შეაფქვიეთ თქვენი ფერები, ხალხ სიხარულით გული აუსეთ. ყველას, ხო, ყველას, ვინც კი მოსულა, ამ სილამაზის დღესასწაული. თქვენ წინაშე წარსდგება პირველმაისის საჯარო სკოლა, ხელმძღვანელი ნათია ვადარია. ახლა კი თქვენ წინაშე წარსდგება საჯიჯაოს ნომერ მეორე საჯარო სკოლა. ხელმძღვანელი ლანა სერგია. აპლოდისმენტებით გამოსილოთ ბავშვები. ახლა კი შევეგებოთ ყულევის საჯარო სკოლას. ხელმძღვანელი ირინა წულაია. Thank you.
Браво, аплодисментებით გამოაშტოთ. მადლობთ. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ ძალიან თქვენ. ეხლა კი ნოჯიხევის მეორე ნომერ მეორე საჯარო სკოლა შევეგებოთ. ხელმძღვანელი მაია გარგაია. ასკება ხობის ნომერ პირველი საჯარო სკოლა. ხელმძღვანელი ლალი ჩიტაია.
აპლოდისმენტებით გავაცილოთ ეს ძალიან განსაკუთრებული ნომერი. ეხლა კი შევეგებეთ თორსი საჯარო სკოლას. მათ არ იყო ჩვენი ერთხელ გავაცება და კვლავ პირებენ რომ გაგვაოცონ. აპლოდისმენტებით მივესალმოთ მათ.
ამდენი საოცრება ნახეთ დღეს. თუმცა გემოვნებაზე არ დავბენ. დღეს კი სიყვარულის დღესასწაული იყო. დღეს კი სიხარულის, დღეს კი საოცრების დღესასწაული იყო. ამ საოცრების სამყაროში მოგზაურ მოკი ყველა გაგვახალისა. გემში და მოვით მომავალ შეხვედრამდე. თქვენი მონამორჩილი საბა სორდია და მარიამ შუშანია.